მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო და შეიძლება დავიხმარო ლენორმანიც. ვნახოთ, შეიძლება დამჭირდეს, შეიძლება არა. Და ვისაუბრებთ პირად ურთიერთობაზე, თქვენს პირად ურთიერთობაზე, როცა ადამიანი ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი პარტნიორი გასულია თქვენი ცხოვრებიდან. Და თქვენ ფიქრობთ, ნერვიულობთ, რომ რას იზავს, რას გადაწყვიტავს, დაბრუნდება თუ საერთოდ წავიდა. Მოდით ნახოთ, ეს პაუზა თუ საბოლოო დაშორება. Ნახოთ. Ეს პაუზა თუ საბოლოო დაშორება. Და ნახოთ რა ინფორმაცია აქვს ჯეინ ოსტინის ტაროს ამასთან დაკავშირებით. Ეს პაუზა თუ საბოლოო დაშორება. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ეს საკითხი, ვინც დღეს არის საფიქრებელში, საგონებელში ჩავარდნილი, რაღაცნაირად უნდა რომ ისევ აღადგინოს ურთიერთობა და ასე შემდეგ. Და ვეკითხებით ჩვენ ჯეინ ოსტინის ტაროს, ეს პაუზა თუ დასასრული. ჯერ შევხედოთ, როგორ დაიწყო ყველაფერი. Da, amistuis me dam jirdeba Lenormani. Rogor daiqo qolaperi, aba shevkhedot. Lenormanis orakuli. Rogor daiqo qolaperi. Tkveni urtiertoba, misi grznobebi, tkveni grznobebi, ra iqo chanafikri am urtiertobis dasaqishive, ra iqo es, es ra urtiertoba iqo, kho? Vnakhot aba shevekitkhot. Ipatona, ეგრევე ამოვიდა ნახეთ კაროლის მონეტები. Ეს არის პიროვნება, რომელიც არ არის პატარა ასაკის, არ არის 22 წლის, 25 წლის მამაკაცი არ არის ეს პიროვნება. Ეს არის უკვე შემდგარი პიროვნება, რომელიც არის წარმატებული, რომელსაც აქვს თავისი საქმე და კარგად არის, აი კარგად დაქოქილი აქვს თავისი საქმე, მოდის და მოდის აი რაღაცა გარკვეული ფინანსები მის ცხოვრებაში. Da, ვნახოთ აბა თქვენ მის გვერდით როგორ ჩანხართ. Თქვენ მის გვერდით ნახეთ როგორ ჩანხართ. Თქვენ თვალწინ ვიღებ არგანებს. Ხო ავჩეხე კიდევაც, ასე რომ არ გეგონოთ რომ რაღაცა დავაწყე შეგწინასწარ. Ამოვიდა ქორწინების ბეჭედი. Თქვენი ურთიერთობა თავიდან მოიაზრებოდა რომ უნდა ყოფილიყავით სულ ერთად. Ტუზის კვერთხები. Didi survili, fizikuri ltolva, didi siqvaruli, grznobebi da ase shemdeg. Tan amis paralelurat tsarmoidginet ram khela ragatsa finansuri, materialuri ketildgheoba. Ai es qvelaperi iqo tavidan. Moiazreboda momavalshi da es interesi iqo. Ase ai amaze shedga es tkveni urtiertoba. Modit vnakhot ekhla ra khteva. Ekhla rogor khedas. Taro orakuli როგორ ხედავს ეხლანდელ თქვენს ურთიერთობას. Ესე იგი თავიდან იყო ფინანსური მხარდაჭერა, დიდი სიყვარული, დაპირება, საუბარი ქორწინებაზე, დაოჯახებაზე და ასე შემდეგ. Ნახოთ ეხლა რა ინფორმაციას ფლობს ტარო თქვენთვის, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. Ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა ჩანს შეხვედრა. Ნახეთ, 6-იანის მონეტები ჩანს. Შეხვედრა ძალიან კარგი, კარგი შეხვედრა. Აბა ვნახოთ, შემდეგ ვნახოთ, შემდეგ და საუბარი, რაღაც იცით, საუბარი, გაუთავებელი საუბარი ამ თქვენს ურთიერთობაზე. Არა მარტო თქვენ საუბრობთ ამაზე, არამედ სხვა ადამიანებიც საუბრობენ თქვენ წარმოიდგინეთ ამ ურთიერთობაზე. 7-იანის მონეტები, როცა რაღაცა უნდა მიიღოთ, რაღაცა სარგებელი, აი ამ ურთიერთობიდან, რაღაცა უნდა განვითარებადია, იცით, რაღაც განვითარებადი ურთიერთობა. 1+2, მე-12 არგანია, მივიღეთ 3. 3 ეს არის ურთიერთობა, რომელიც რაღაცა ნაყოფი უნდა გამოიღოს, რაღაცა შედეგის წინაშე უნდა დადგეთ. Აბა ვნახოთ შემდეგ როგორ განვითარდება. Და ნახეთ რა მოვიდა, სასწაულ ინფორმაცია არ არის ხლა ეს.
Schwitz plus ertiari rvaho, shechvetra. Shechvetra, sasik varulo, shechvetra. Eșeli baiocos fizicuri shechvetra, eșeli baiocos socialuri kselshi saubari, dagretve nahet, kvenchakart, kven kalbatoni, shechvarebuli, shechvarebuli kalbatoni, korzinebashi opi. Korzinebashi nam opi uprosorat. Korzinebashi nam opi kalbatoni, romelits, ai nahet, kveni shechvetra, chans kveni. Chapi crebuli pirovne bizet kveni shekhvetra. Modit vnakhot ekhla ras mogitant ai es urtiertoba momavalshi. Es urtiertoba jer titkos otsneba chans, otsneba, otsnebis donezia es urtiertoba. Magram perspektiva rom ganvitardeba, ganvitardeba da ganvitardeba. Vnakhot aba kidev ganvitarebastan ertat shekhvedot. Nu arbiți, beram de ne meșvidi argani amovire, halhnuda, ai sul, sul elaris, titeli, gulebi, da se șemdec, ha sa sasauli, da re atianis, tase bi, da o jahebis tema, vitar de bada, vitar de bada, da o jahebis tema. Și sa nișnavi megobari, și sa nișnavi tanam zavri, tkveni, și sa nișnavi megobari, nu ai arbiți, ra. Gulșematkivari. Ეს რაც შეეხება ლენორმანს, მე აქედან მინდა რომ ამოვიღო ერთი წამით აქ რომელი არკანები იყო კიდე თავიდან რომელიც ამოვიღე. ეს იყო ერთი წამით მოვნახავ და დაგიბრუნდებით. ეს იყო ესე იგი ტუზის თასები იყო და ხო, აი ტუზის თასები და კაროლის მონეტები. Ai შეგიძლია დასკრინოთ, ანუ საუბარი გვაქვს ესე იგი კონკრეტულ პიროვნებაზე. Რას ფიქრობდა? Რას ფიქრობს? Და სამომავლოდ ამას შეხედეთ თქვენი ოცნება, რომელიც განხორციელდება, შეხვედრა და შესანიშნავი პიროვნება თქვენს გვერდით და დაოჯახება ათიანის თასები. Ესეც შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. Რა შეეხება ლენორმანის პროგნოზი, ჩვენი ძალიან პოზიტიური ლენორმანის ორაკულის პროგნოზი, როგორც ყოველთვის ძალიან პოზიტიური ინფორმაციას რო იძლევა, ეს არის შეინახეთ, დასკრინოთ და შეინახეთ და ეხლა შევხედოთ ჩვენ ჯეინ ოსტინის დაროს, რას გვეტყვით. Ეხლა კი გამოდის ორაფია ტაროების Taroebis შედარება და ასე ვთქვათ დაპირისპირება, აბა იმანეს თქვა და აბა ეხლა ეს რა სიტყვის, მაგრამ ნუ ვნახოთ მაინც. Jane Austen-ის ტაროს პასუხი მაინტერესებს. Jane Austen-ის ტაროს პასუხი მაინტერესებს, როგორ განვითარდება მოვლენები თქვენ ცხოვრებაში კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ცოტა არ იყოს ალღელდი, იმიტომ რომ ნუ სასწაული არკანები ამოვიდა ბედნიერი კარტების ცვენა. Ვარსკვლავთი ცვენა. Მოდით ვნახოთ ჯეინ ოსტინის ტარო რა სიტყვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ეხლა ამ ეტაპზე ჩანს ისეთი განწყობა, ნახეთ, ჩხუბის ნაჩხუბარი, რაღაც უკმაყოფილო, შეშინებული თქვენ, შეშინებული თქვენ. Აბა ვნახოთ გამოსწორება ამ სიტუაციის. Ამ სიტუაციის გამოსწორება. ჯოკერი. ჯოკერი, თქვენ ამოხედით, რომ იყურებით მისკენ, რას იზავს, რას მოიფიქრებს. Როგორი განწყობით არის, თქვენ იყურებით გზისკენ და ელოდებით მის კონტაქტს, ელოდებით მის ნაბიჯს, ელოდებით მის ხაზზე გამოსვლას. Აბა ვნახოთ. Ნახოთ მისი ხაზზე გამოსვლა. Შეყვარებული მამაკაცი, რომელიც თქვენზე ფიქრობს. Ეს არის პიროვნება, რომელსაც უყვარხართ, მართლა გულში ყავხართ. Ნახოთ მისი ნაბიჯები. თქვენკენ. Ოთხიანის მონეტები. Ეს ადამიანი რაღაცა საჩუქარს გიმზადებთ. ძალიან ძვირფას საჩუქარს.
და იცით, აი ჩანხართ კმაყოფილი. Ძალიან კმაყოფილი. Акац ამ დასტაშიც ამოდის შესანიშნავი ინფორმაცია ამ ურთიერთობისთვის. Თქვენ ბედნიერი. Მაგრამ ჩანს პარალელურად ვალეტის მონეტების სხვა პიროვნება. Ფონზე ჩანს კიდევ სხვაზე გაქვთ საუბარი. Ვნახოთ. Ცხრიანის კვერთხები. Ცხრიანის კვერთხები, ნუ დაიბნევით ამ სიტუაციაში. Იმიტომ რომ ეს არის სიტუაცია, რომელიც გაგინათებ თქვენ გზას. Ეს გჭირდებათ თქვენ. Და ეს არის აუცილებელი თქვენთვის. Და უნდა გამოიყენოთ ეს სიტუაცია თქვენთვის. Და ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. Სიტუაცია ცოტა ამ ეტაპზე ცოტა ისეთი ჩანს. Ai ცით რა არის სიტუაცია, ნახეთ ახლა გეტყვით. Მესამე პიროვნება ქალბატონის სახით ვიღაცა აფუჭებს თითქოს ამ ურთიერთობას. ვიღაცა ერევა უშნოთ ინფორმაციულად. ინფორმაციულად აფუჭებს. Და პრობლემებს ქმნის. ერთი წამი დავჭე ხო. Მე თან ქემოთაც ვიყურები ხოლმე, იმიტომ რომ ქემოთა არკანიც არის მეტყველი და რაღაც ინფორმაციის მომცემი. Ვნახოთ აბა ამ სიტუაციის განვითარება. ორაკულში ამოვიდა დაოჯახება. ორაკულში ამოვიდა ძალიან კარგი ინფორმაცია, თქვენი ერთად ყოფნა. ჯეინ ოსტინშიც ამოვიდა საჩუქრით ადამიანი, საჩუქრით და აი ესეთ რაღაც პატივისცემით და ისე დაბრუნებული. აბა ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ვალეტის კვერთხები. ვალეტის კვერთხები ამ ადამიანის სურვილი რომ იყოს თქვენთან ახლოს. ქვევით კიდევ ამოვიდა ის ქალბატონი, ვინც გიშლით ხელს აი ამ ურთიერთობაში თითქოს მესამე პიროვნება ჩანს. გზა, გზა, გზისკენ ყურება ჩანს. გზისკენ გაქვთ თვალები და ყურადღება მიყრობილი. Და შევეკითხოთ ახლა მოკლედ და კონკრეტულად და დავასრულოთ ასე საუბარი, ბოლოს ეს საჯარო გაშლა თუ პერსონალური. Ვნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. Ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. Ну, მოკლედ, აქ ისეთი სიტუაცია ვითარდება, რომელიც თქვენ უნდა ნახოთ, თქვენ უნდა შეხედოთ, ხო? თქვენ შეხედავთ თქვენ და თქვენვე უნდა მოაწესრიგოთ ეს სიტუაცია. თქვენი მოსაწესრიგებელია. მოწესრიგდება ყველაფერი ძალიან კარგად. უზის მონეტებმა დაამშვენა ეს ინფორმაცია და დააგვირგვინა ეს ინფორმაცია. და იტყვით რომ აი ყველაფერი ნახეთ რა მაგარია. პიროვნება მამაკაცი რომელიც თქვენს მიმართ დგას სიყვარულით. აი ეს არის შანსი, ეს არის პერსპექტივა ნამდვილი. რომელიც გელოდებათ თქვენ ორს. და ნახეთ ამოვიდა მონეტების მამაკაცი. მონეტების მამაკაცი არის შეძლებული პიროვნება, კარიერულად ძლიერი პიროვნება, რომელიც აი აქ თქვენს გვერდით ამოვიდა. აი ნახეთ ეს სამი არკანი დაზგრინეთ და შეინახეთ. ესეც ჯეინ ოსტინის დაროს პასუხი. ზუსტად იდენტურია როგორიც ორაკულმა მოგვაწოდა იმის ინფორმაცია, იმისი აი განმეორება. დასკრინეთ შეინახეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ შესანიშნავი ინფორმაციის საპასუხოდ. თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის ტარო და ლენორმანის ორაკული და ვისაუბრეთ, რაზე ვისაუბრეთ? ხო, ვისაუბრეთ პერსპექტივებზე. ჩანაფიქრებზე, ხო? აი პირად ურთიერთობაზე ვისაუბრეთ. ეს პაუზა თუ დასასრული? რა თქმა უნდა, პაუზა და ყველაფერი არის თქვენს ხელთ, რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს და მიიღოს ძალიან ისეთი კარგი სახე, კეთილი, აი განვითარებით, დაოჯახებით და არა მარტო დაოჯახებით, აი ფინანსურადაც თქვენ იქნებით კმაყოფილი. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ.
გამოიწერეთ არო სარხი რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო ვიდეოები, საჯარო გაშლები, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ან შეიარაღებ, ანუ შეიარაღებული მიუხედავთ იმისა, რომ საჯარო გაშლა. Რა თქმა უნდა, უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს კარტის გაშლის დროს, სადაც თქვენ იქნებით შემკითხველი და უშუალო თქვენ დასვათ შეკითხვებს. Აი ეს უფრო ზუსტი ინფორმაცია იქნება თქვენთვის. Თქვენ უკვე გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, გადაარჩეთ თუ გახვიდეთ ის სიტუაციიდან, დატოვოთ თუ გაუშვათ თქვენი სიტუაციიდან, შეინარჩუნოთ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან და ასე შემდეგ. Რა ჯობია თქვენთვის, როგორ ჯობია, ამაზე ყველაფერზე მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. Ჩემი ტელეფონის ნომერია, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, დაკავშირება და პერსონალურად ტაროს გაშლა 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. ვიდეოს არის საშუალებით ონლაინში მოხდება გასაუბრება, თქვენს თვალწინ გაიშლება ტარო და მიიღებთ ინფორმაციას. Minda gisurot jamtveloba, bedinereba, kargat opna da ghtisparveloba konodet. Momoval shekhvedrande.